ორშულა შემოვიდა მოედანზე სლოვაკი ფეხბურთელი 27 წლის თავდამსხმელი, რომელმაც წინა სეზონში 6 მატჩის ჩატარება მოახერხა ეროვნულ ლიგაში და 2 საგოლე გადაცემაც მიითვალა. საქართველოს ნაკრების ყოფილი მთავარი მწვრთნელის ვლადიმირ ვაისის კონსულტაციაც დაეხმარა მას საქართველოს ჩამოსვლაში და დინამოს მაისურის მორგებაში აქ არ არის ჯარიმა, გრძელდება დინამოს შეტევა, აი სწორედ ორშულა თუ დაარტყავს საჯარიმოშია, მაგრამ არა დაატოვებინეს ბურთი. ვერ მივიდა საქმე სახიფათო მომენტამდე, შეიძლება სხვანაირადაც განვითარება ამ სიტუაციის, მაგრამ არა. არ გამოვიდა. ფაქტობრივად მეორე ნახევარში სცენარი უცვლელი არის, დინამო აკონტროლებს ბურთს, მაგრამ ტრიალებს მეტოქის ნახევარზე, საჯარიმოს გარშემო, თუმცა ესეთი რეალურ საგოლე მომენტამდე მიუხედავად იმისა, რომ იყო რამდენიმე ჩაწოდება, დარტყმის ცდელობა, რეალურ საგოლე მომენტამდე ჯერჯერობით ვერ მივიდა საქმე. შეგვიძლია გავიხსენოთ პრინციპში პირველ ნახევარში გიორგი კუციას დარტყმა, რომელიც მეკარე მოიგერია, აი ამ ეპიზოდის გარდა ესეთი 100%-იანი შანსი რომ უწოდოთ, ნამდვილად არ ყოფილა მოისწრაფიშვილი. აწუხებენ დინამოს ფეხბურთელები საკუთარ საჯარიმოსთან რადნიკის მცველებს და ცდილობენ რომ მაღალი პრესინგის თამაშით მოიპოვონ ბურთი, მაგრამ საკუთარ ნახევრამდე ჩამოიტანეს თამაში მიგინეიშვილი კაპიტნის სამკლაურით. წუწენიძე დინამოს შეკრებაზე არ ყავს ისეთ ფეხბურთელები, როგორც აი თორნიკე კაპანაძე, რომლის შესახებაც პირველ ნახევარში ვისაუბრეთ და ასევე არ არის ლევან ხარაბაძე, გუნდის მარცხენა მცველი, რომელსაც აწუხებს ტრავმა, მხრის და სწორედ ამ მიზეზით არ იმყოფება. მარცხნივ დინამოს პრინციპში ყავს გიორგი ქიმაძეც, თუმცა იყო შემთხვევები, როცა ქიმაძე ოდნავ წინ თამაშობდა და დავით კობოური ითავსებდა მარცხენა მცველის ფუნქციებს წინა სეზონში. რადნიკისთვის ეს მიმდინარე შეკრებაზე ანტალიაში მესამე მატჩია. აქამდე 2 შეხვედრა გამართა სერბულმა კლუბმა და დუბოჩიჩა იყო მისი პირველი მეტოქე სერბული თანამემამულე კლუბი, რომელთანაც 1-1 ითამაშა ფრე 13 იანვარს და ამის შემდეგ უკვე 3 დღის წინ რუსულ ხიმკის დაუპირისპირდა რადნიკი და დამარცხდა ანგარიშით 3-4. უხგოლიანი შეხვედრა გამოვიდა განსხვავებით დღევანდელი მატჩისგან. აი აქ ქარდავას გრძელი გადაცემა მე მგონი შეეხო მცველი, მაგრამ ბურთმა არ დატოვა მოედნის ფარგლები და ლადენოვიჩი დარჩა ბურთით. რაც შეეხება დინამოსთვის პირველი მატჩია მიმდინარე შეკრებაზე, როგორც უკვე გითხარით რამდენჯერმე და ამ მატჩს აგებს, თუმცა გავითვალისწინოთ ისიც, რომ პირველი შეკრება გუნდის მიმდინარე წელს, პირველ ვარჯიშებს ატარებენ. აქ ძალიან ცუდად ჩაარტყეს შულაიას და იმედია არ იქნება სერიოზული ტრავმა. ჯარიმა იყო, მაგრამ არა, წამოდგა და აგრძელებს შულაია თამაშს. სისოკოსთან დაკავშირებით არის კომენტარები. ალი სისოკო დინამოში ჯერჯერობით არ არის გადაწყვეტილი ეს ტრანსფერი. არის საუბარი, რომ შეიძლება ლივერპულის, ვალენსიას, პორტუს და საფრანგეთის ნაკრების ყოფილმა მცველმა ითამაშოს დინამოში, თუმცა კლუბი ამ ინფორმაციას ჯერჯერობით უარყოფს და არ არის გადაწყვეტილი შედგება თუ არა ეს ტრანსფერი ამ მომენტისთვის, მაგრამ თუ ეს ტრანსფერი განხორციელდება, ნამდვილად არ იქნება ურიგო დანამატი ეროვნული ლიგისთვის ასეთი დონის ფეხბურთელის ჩამოსვლა საქართველოს ჩემპიონატში. 7 წუთი რჩება დინამოს იმისთვის, რომ გაათანაბროს ანგარიში და არ დამარცხდეს დღევანდელ შეხვედრაში. საუბრობდი გუნდის დანაკლისზე და
შეგახსენებთ იმასაც, რომ მარცხენა მცველის პოზიცია ვახსენე, ქიმაძეც ტრავმირებულია და გიორგი ქიმაძეც ვერ ეხმარება გუნდს, არ იმყოფება ის შეკრებაზე თურქეთში, არც ხარაბაძე და სწორედ ამიტომ ცენტრალურ მცველებს უწევთ თამაში. მარცხნივ პირველ ტაიმში ამ ფუნქციას დავით კობოური ასრულებდა და ნოდარ იაშვილიც გამწესებული იყო მარცხენა ფლანგზე, თუმცა იაშვილი ოდნავ წინ იყო და დაცვაში უფრო მეტად კობოური აქტიურობდა. ხვადაგიანი თავად მოძრაობს, ცენტრში გააკეთა გაგნიძის მისამართით გადაცემა. მარცხენა ფლანგი. გაგნიძე თუ დაარტყავს, არა, შეაყოლა ბურთი მოისწრაფიშვილს დაარტყა და აი შანსი რომელიც მიიღო დინამომ, მაგრამ ვერ გამოიყენა აცდა ბურთი მეტოკის კარს შეიძლებოდა აქ ანგარიშის გათანაბრება. გაგნიძემ ჭკვიანურად ითამაშა, მოტეხა მცველი და კარგი პასი გაუკეთა საჯარიმოში შერბენილ მოისწრაფიშვილს, მაგრამ ვერ მოახერხა მან ანგარიშის გათანაბრება 5 წუთი ძირითადი დროის ამოწურვამდე. შეკრებაზე უკვე გითხარით დინამო თბილისის მეტოქეების შესახებ და კიდევ ერთი მეტოქე გახდა ცნობილი, რომელთანაც ჩაატარებს დინამო ამხანაგურ მატჩს, ეს იქნება უკრაინული ლუგანსკის ზორია. 6 თებერვალს უნდა გაიმართოს ეს მატჩი, ისევ აქ ანტალიაში. აქ კი ყვითელი ბარათი მიიღო. სწორედ ვერ გავარჩიე რომელი ფეხბურთელი იყო, თუმცა თამაშს განაახლებენ სერბები, აუტიდან შემოიყვანენ ბურთს თამაშში. კიდევ ერთი თამაშის წესების დარღვევა და კიდევ ერთი ჯარიმა დინამოს საჯარიმოს მისადგომებთან. სუპოტიჩის ჩაწოდება დაარტყმა, მაგრამ გამოაქვთ დინამოელებს. მანია სუპოტიჩი ცვლილებაზე შემოსული ფეხბურთელი აწვდიდა. ძალიან მოყვა მას წოება და მანოვიჩის დაარტყმაც დაიბლოკა. ხარდავა და იქნება აუტი. შემდეგი შეხვედრა, რომელსაც დინამო ჩაატარებს თურქულ შეკრებაზე, ეს იქნება 26 იანვარს და კიდევ ერთი სერბული კლუბი ნაპრედაკი იქნება დინამოს მეტოქე და ჩვენც შემოგთავაზებთ პირდაპირ რეპორტაჟს თურქეთიდან. შეგახსენებთ იმასაც, რომ ტრანსლაციის წარმომადგენელი არის კომპანია ბეთლაივი, 5G-ის ხარდამჭერი და დინამო თბილისის გენერალური სპონსორი. წოწონავა მეტოქის ნახევარზე. კარგი მოძრაობა, უარა ერთ მეტოქეს გვერდი, გააკეთა საჯარიმოში გადაცემა, მაგრამ ისეც დაიბლოკა. ტანმაღალი მცველები არ აძლევენ არც მაღალი ჩაწოდებების გასვლის საშუალებას, დინამოს ჩაწოდებებს და გაგორებული ბურთიც ხშირ შემთხვევაში იბლოკება. ხარდავა აწია ბურთი, აქეთ ხვადაგიანის მიმართულებით, არაზუსტი გადაცემა. აბა, მოისწრაფიშვილი გარჩა ბურთი დინამო. შულაია მარცხნიდან. ხარდავა არ უნდა შეცდეს. კარგია, მოიპოვა ბურთი. კეთ მარჯვნივ აქვს შეტევის გაგრძელების ვარიანტები, ხვადაგიანი ითხოვს ბურთს, უფრო წინ გაკეთდა გადაცემა. ორშულა იბრძოდა მეორე სართულზე, მაგრამ სერბები დარჩნენ ბურთით და მათი კონტრშეტევა იწყება. ცვლილებაზე შემოსული ფეხბურთელი კედელი გაათამაშეს კარგად, მაგრამ უკვე ბოლოს ვერ მიიღო ბურთი. თუ არ ვცდები, ეს ინდონეზიელი, უბრალოდ მალაიზიელი ფეხბურთელი უნდა იყოს სერბული კლუბისა უიტანი.
უკვე გაგნიცე. მარჯვნივ გადაცემა შულაია. არა, ვერ მოახერხა. ტოკისთვის გვერდის ავლა. ტრანსფერებთან დაკავშირებით შეკითხვა და ესპანელ ფეხბურთელებთან ჩისკოს მუშაობის პერიოდში რამდენიმე ესპანელი ფეხბურთელი ჩამოვიდა დინამოში, იგივე ვიქტორ მონხილი, რომელმაც დღეს პირველ ნახევარში ითამაშა, მოედანზეა ასევე კარლოს კასტრო და ჯერჯერობით სხვა ინფორმაცია კლუბს არ გავრცელებია სხვა ახალი ესპანელი ფეხბურთელის დამატების შესახებ, მით უმეტეს რომ ჩისკომ დატოვა კლუბი, მაგრამ სატრანსფერო პერიოდი არ არის დამთავრებული და შეიძლება ველოდოთ კიდევ სხვა ტრანსფერებს. ამასობაში ამოიწურა 90 წუთი, ძირითადი დრო მატჩისა 10 თვის მსაჯი კიდევ რამდენიმე წუთს, ვნახოთ იქნებ მოახერხოს დინამომ გათანაბრება ამ შეხვედრაში, ერთ-ერთი ბოლო შეტევა, ისევ მარცხენა ფლანგი იტვირთება წოწენზე ორშულა. ნახოთ რა გადაწყვეტილებას მიიღებს. კან წველები ხვადაგიანი ორშულა და შულაია ცვლიან ფლანგებს ხშირად. ამ შემთხვევაში შულაია მარცხენა ფლანგზეა. აქ ქარდავას გააყოლა, არა, ვერ გავიდა ბოლომდე ეს კარგი ჩანაფიქრი. შესრულება დააკლდა. და მისცა მსაჯმა სასტვენი, რაც ნიშნავს, რომ დასრულდა დღევანდელი შეხვედრა, დასრულდა რადნიკის გამარჯვებით 1-0. ჩვენ გემშვიდობებით და დაგიბრუნდებით 26 იანვარს, როცა დინამო ჩაატარებს კიდევ ერთ ამხანაგურ შეხვედრას სერბული ნაპრედაკის წინააღმდეგ. უსურვოთ დინამოსაც, სხვა ქართულ კლუბებსაც წარმატება, უგულშემატკივრეთ ქართულ ფეხბურთს და დარჩით ჩვენთან ერთად. ნახვამდის.